მოგესალმებით. მედიაკავშირი ობიექტივი აგრძელებს კვლავ პირდაპირ ეთერში მუშაობას და ჩვენი დღის სტუმარი გახლავთ პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე ბატონი დავით არხანმოურავი. მოგესალმებით ბატონ დავით და მე ირმა ცხორაგავლი ვიმუშავებ თქვენთვის ამ სტუდიიდან. ბატონ დავით, 17 ოქტომბერი გახლავთ ვეტერანთა დღე, ვეტერანების დღე. ეს არის იმ გმირების დღე, ვინც მართლა გმირულად იცავდნენ ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და ერთიანობას. თუმცა, რა თქმა უნდა, ძალები არ იყო თანაბარი, ეს იყო უთანასწორო ბრძოლა და ბოლო ჯამში დაამავდროულად ჩვენ ნახეთ, რომ უკვე მიშა სააკაშვილის დროს მოღალატეობრივ ქმედებებსაც ჰქონდა ადგილი და როგორც არ უნდა თავგანწირულად იბრძოდნენ ჩვენი ვეტერანები და ჩვენი თანამოძმეები, ჩვენ მაინც ჩვენი ტერიტორიების 21% გვაქვს დღემდე დაკარგული. აი ახლა იცით ძალიან ბევრი საკითხებია, რაზედაც შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ მე მინდა ამ თემით დავიწყო, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ რაიმე სასიკეთო რომ მიდიოდეს ამ მიმართულებით, თქვათ ჩვენი ტერიტორიების აღდგენის მიმართულებით, ჩვენ ოს და აფხაზ მეგობრებთან და ძმებთან ლაპარაკი და დიალოგი რომ მიმდინარეობდეს, ამის მაგივრად ჩვენ სულ სხვა პროცესებს ხედავთ, რომლებზედაც ჩვენ ახლა ვისაუბრებთ. აი როგორ ფიქრობთ, ბატონ დავით, აი ამდენი ხნის განმავლობაში 2012 წელს ხელისუფლებაში მოსულმა ქართულმა ოცნებამ რა ნაბიჯები დაადგა მიმართულებით, რომ რაღაცნაირად ეს პროცესი შემოეტრიალებინა, რომ ჩვენი ძმები და ჩვენ ისევ გავერთიანებულიყავით და ერთად გვეცხოვრა. არავითარი ნაბიჯები არ გადაუდგია. საერთოდ. მეტიც შეიძლება ითქვას, რომ არც გადაუდგია, არც გადადგავს და არც აქ დაინტერესება. რატომ ბატონო დავით? საერთოდ ჩემი აზრით ჯერ რაღაცნაირად ვისაუბროთ ამ პრობლემაზე და მე რაღაცა პუნქტებად ჩამოვაყალიბოთ, მაგრამ ჯერ თვითონ პრობლემატიკა უნდა დავინახოთ. საუბარი რომ აფხაზები არიან ჩვენი ძმები მაგალითად, ან ოსები, ან ჩვენ ვართ ერთმანეთის ძმები, დღეს არ ჟღერს ახლა ეს დამაჯერებლად. რატო? იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ისინი გძულს და შეიძლება არ ვიცი, მათაც არ გძულდეთ, მაგრამ სინამდვილეში მე მგონი იქ სიძულვილი ძალიან დიდი მოცულობით არის სიძულვილი სინამდვილეში. რა შეიძლება საქმე, ეხლა არ ვიცი აქ თუ არა ვიდეო ტექნიკურ ჯგუფში შეიძლება ვერ იპოვოს, მაგრამ აი საბავშვო ბაღი ავიღოთ აფხაზეთის სოხუმი. საბავშვო ბაღში ბავშვები ღერიან სიმღერას. სავალდებულოდ ყველა საბავშვო ბაღში ბავშვები მღერიან სიმღერას, რომლის სიტყვები არის, რომ ჩვენ ქართველი სარანჩა, რომელიც შემოესია ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ეს ქართველი სარანჩა დავამარცხეთ, მოვსპეთ და გავანადგურეთ და გავაძევეთ ჩვენი ქვეყნიდან. წარმოიდგინეთ, ეხლა 3 წლის ბავშვი, ბიჭები, გოგოები 3 წლის ესე დააყენებენ სცენაზე და აი ამ სიმღერას ღერიან. ანუ ამით უკვე თავში უდებენ ამას, რომ ეს რუსულადაც ღერიან ამ სიმღერას და აფხაზურადაც და ინტერნეტში არის ეს ვიდეოები, ვისაც სულ შეუძლია ნახოს კიდევაც ეს ვიდეოები. არ არის ასიამოვნო სანახავი, მაგრამ ხანგრძლივი საკმაოდ 3 წუთიანი თუ 4 წუთიანი სიმღერაა და ეს სიტყვებია მთავარი ქართველი სარანჩა, რომელიც ჩვენ შემოგვესია, ჩვენი სამშობლოდან გავდევნეთ, მოვსპეთ, გავანადგურეთ. ამას რომ ბავშვი იმღერებს 3 წლის ასაკში, 4 წლის ასაკში სკოლაში რომ ის ლექსებია მიძღვნილი იმას, როგორ დაამხეს და გააგდეს ქართველი დამპყრობლები. ყოველი 30 სექტემბერი ეს არის ეროვნული დამოუკიდებლობის დღესასწაული აფხაზეთში და ქვია ამ დღეს როგორ ქართველ დამპყრობელზე სამამულო ომში გამარჯვების დღე ქართველ დამპყრობლებს. ეს უნდა გვესმოდეს ჩვენ რომ ასეთ ვითარებაში არ შეიძლება გაიზარდოს თაობები, რომლებსაც რაიმე ძმური დამოკიდებულება აქვს ქართველების მიმართ. ეს აბსოლუტურად შეუძლებელია. ეხლა თაობა რას ნიშნავს? ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ თქვა როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ გენეოლოგიაზე, თაობა ითვლება დაახლოებით 22-23 წელი, ეს არის ერთი თაობა. ანუ 100 წელიწადში 3-4, ზოგჯერ 5 თაობა, მაგრამ საშუალოდ 100 წელიწადში 4 თაობა. მე სხვანაირად გეტყვით, 300 წელიწადში საშუალოდ 13 თაობა.
როგორც არ უნდა სტატისტიკურად გაანალიზოთ, მართალია ზოგ შვილი შეიძლება 60 წლის ასაკშიც ეყოლოს, მაგრამ რო იღებს მეცნიერები 300 წელიწადს და რომელიმე გვარს აანალიზებს 300 წელიწადში საშუალოდ გამოდის, რომ 13 თაობამ იცოცხლა. ასე გამოდის გენეალოგიაში 1000 წელიც რო აიღოთ და 300 წლად დაყოთ და ნებისმიერი გვარის ისტორია, თარხანმოურავების ნებისმიერი ცხოვრა გაული ამ გვარის ისტორია რო გაანალიზო, გამოვა რომ ყოველ 300 წელიწადში საშუალოდ 13 თაობაა. ამიტომ აქედან გენეტიკა ამბობს, რომ ერთ თაობა ჩემთვის არის სადღაც 23.5 წელი, მაგრამ ეს ესე არ არის, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ არა გენეტიკაზე, არამედ ჩვეულებრივ ცხოვრებას და განსაკუთრებით, როდესაც ვლაპარაკობთ ფსიქიკის და ფსიქოლოგიის ფორმირებაზე ახალგაზრდებში. იმიტომ რომ ითვლება, რომ 12-13 წლის ასაკში გოგოები უფრო ახალგაზრდა, 12 წლის ასაკში ბიჭები, 13 წლის ასაკში უკვე ფსიქიკა ფორმირებულია. და ამიტომ ამ გაგებით თუ ფსიქიკის ფორმირების გაგებით თაობა ეს 12-13 წელია. მაგრამ ჩვენ უნდა კიდე გავაანალიზოთ ის, რომ წელს შენ გახდით 13 წლის, მომავალ წელს შენი მომდევნო თაობა გახდა 13 წლის. ამიტომ აქ კიდე არის სოციალური ცხოვრების თვალსაზრისით, მათ შორის ეკონომიკური ცხოვრების თვალსაზრისით, აქ სხვა ციფრი გამოდის. და ეს 13 წლის მერე არის საშუალოდ 4 წელი, 3-4 წელი. რთული მათემატიკაა, მაგრამ ეხლა ჩვენი მიზანი არ არის, რომ რაღაც აქ მათემატიკურად გავაანალიზოთ, ჩვენი მიზანი სხვა რამეა, როდესაც მორჩა ის ტრაგიკული ომი, ვთქვათ, სოხუმში ან ცხინვალში ორივე ომი და გავიდა 13 წელი, იმის მერე ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ჩათვალე ფორმირდება თაობა ადამიანების და ამ თაობას ძულს ქართველები. რატო? იმიტომ რომ ეს თაობა ყოველ 30 სექტემბერს დღესასწაულობს ქართველ დამპყრობლებზე სამამულო ომში გამარჯვებას. ამიტომ ამ ვითარებაში იმის საუბარი, რომ ჩვენ ძმები ვარ, ძალიან რთულია, არანაირი ზმური ურთიერთობა არ არის, პირიქით, ხშირ შემთხვევაში, უკეთეს შემთხვევაში არ არის არანაირი ზიზღი, რაც კარგია, ხა ჩვენ ნამდვილად არ გძურს ეგენ და ალბათ ახლა აფხაზებშიც და ოსებშიც მე ვიცნობ ბევრს, რომლებსაც არავით არის სიძულველი ქართველების მიმართ არ აქვს, მაგრამ ამის პარალელურად უამრავი ადამიანი არსებობს, რომელსაც აქვს სიძულველი. გესმის, აი ამის თქმა მინდა. ჩვენ რო ავიღოთ ახლა 100% აფხაზები, ვერ ვიტყვი რომ 100%-ს ეზიზღება ქართველები ექსისულელია. ან ასივეს უყვარს. ან ასივეს უყვარს ეგეც ისულელია, მაგრამ შემიძლია გითხრა რომ ნახევარს მაინც ქართველები ძულს. აი ეს შეიძლება ნამდვილად ითქვას, რომ ნახევარზე მეტსაც კი ქართველები ძულს. ოსეთში ცოტა უკეთესი სიტუაცია ბევრად, ამ გაგებით ბევრად. მაგრამ იქაც იქნება შეიძლება 20 ან 25%, რომელსაც ქართველები ძულს. და ასევე საქართველოშიც იქნებიან ქართველები, ვისაც ძულს ან აფხაზები ან ნაკლებად. ჩვენ სვანელები თაობა ნელ-ნელა მიდის, ბატონ დავით, ამ იდეოლოგიით რაზედაც თქვენს თავს აუბრობთ, ეს თაობა ახალი თაობები მოდის და ძველი თაობა, რომელსაც უყვარდა ქართველებს, აფხაზები, აფხაზებს ეს თაობა კვდება სამწუხაროდ ნელ-ნელა მიდის. ასე რომ ეს ერთი თემაა, რომ არ არის მარტივი სიტუაცია. მეორე საკითხი ისაა, რომ აფხაზების გონებაში სრულად და მკაფიოდ ჩამოყალიბდა უკვე ჩამოყალიბდა ძალიან მკაფიოდ აზრი, რომ ისინი არიან სხვა ერი. მიუხედავად იმისა, რომ აი გენეტიკურად, ვთქვათ, გენეტიკა ძალიან მნიშვნელოვანი მეცნიერებაა, აი ძალიან, მან მოგცა ჩვენ ბევრი ახალი რამ, ჩვენ დღეს გავიგეთ, რომ ვინ ვართ ჩვენ, ვთქვათ, აი არის ქართველი, არის მეგრელი, არის სვანი. 80% გენეტიკური ანალიზი გვიჩვენებს, რომ 80% ვთქვათ, სვანი იქნება, ქართველი იქნება ეს, კახელი იქნება ეს თუში იქნება თუ მეგრელი, ყველას ერთ და იგივე გენეტიკური კოდი გვაქვს. ანუ ჩვენ ნამდვილად ერთი ხალხი ვართ გენეტიკურად, აბსოლუტურად ერთი. და საინტერესო ისაა, რომ აფხაზეთშიც აქ დავა მიდის. ჩვენი მონაცემებით 75% იმ ადამიანის, ვინც ამბობს, რომ ვარ აფხაზი, მაგრამ არა ვარ ქართველი, გენეტიკური კოდი და ჩვენი იდენტურია. თვითონ აფხაზები ამას აპროტესტებენ, ამბობენ, რომ 40%-ს არ აღემატება ეს ციფრიო, მაგრამ თვითონვე მერე პასუხობენ, რომ 40%-იც ძალიან ბევრია. თუ ესე იგი 10 კაცი, რომელიც ამბობს, რომ აფხაზი ვარ, არა ვარ ქართველი და 40% შემთხვევაში ჩვენი გენი აქვს, ესე იგი ესეც არ არის პატარა ციფრი, ხო? თუმცა მე გეუბნებით რეალურად ამერიკული ლაბორატორიების, ევროპული ლაბორატორიების მონაცემები თან საჯაროა ინტერნეტში პირდაპირ გენეტიკური ანალიზი ჩანს ნათლად, რომ 75% შემთხვევაში ესენი არიან ქართველები და უნდა გითხრათ, დღევანდელი პრეზიდენტიც ვინც არის ახლა.
ქართველია გენეტიკურად, ამის წინა პრეზიდენტის ქართველია, იმის წინა პრეზიდენტის რეალურად ქართველი იყო, ანუ სულ ყველა ესენი გენეტიკურად იყვნენ ქართველები. ასე რომ ჩვენ ვხედავთ ამით რას? ჩვენ არ მივედით აფხაზეთში და იქ არავინ არ დავეპყარეთ. აფხაზეთში 5000 წლის წინაც ცხოვრობდით ჩვენ, სულ ყველანი, საერთო წინაპარი ყავდა და აი ამ საერთო წინაპრიდან ნელ-ნელა გაჩნდნენ იქით აფხაზები, აქით მეგრელები, იქით სვანები, აქით ქართლელები, იქით გურულები და ეს საერთო წინაპრიდან მოდის ყველაფერი. მიუხედავად ამისა, რეალობა დღეს სხვა არის, დღეს მთავარია ფსიქოლოგია, მთავარია გონება. კაცი დღეს ამბობს, არა ვარ ქართველი, მორჩა თუ კაცი ქართლის რო არის ქართველი, არ არის ამბობს, მე ვარ აფხაზი. ზუსტად ასე შეიძლება იყოს კაც ქართული გვარი კონდეს და ბევრია ეგეთი, რომელიც მამა ქართველი ყავდა, მაგრამ თვითონ გახდა ფრანგი და ამბობს, მე ვარ ფრანგი. ან ვიღაცა გახდა რუსი, მე ვარ რუსი. ემიჯნება თავის ეროვნებას. კი, ძალიან ბევრია, რომელიც ადამიანია ქართული წარმომავლობა აქვს, მაგრამ ამბობს, მე ვარ თურქი, თურქეთში ცხოვრობს, ამბობს, მე თურქი ვარ. ამ დროს ქართული იგივე თავად პრეზიდენტი ერდოგანი, რომელიც დანამდვილებით დღეს ვიცით, რომ რიზედანაა ბაბუამისი ქართველი იყო და აღარც არ აღიარებს, მაგრამ აღარც უარყოფს იძახის, რომ რა მნიშვნელობა აქვს, ჩვენ ვართ თურქები და ვისი ბაბუა ვინ იყო, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ცნობილია მისი გამოსვლა, სადაც ამაზე ილაპარაკა. და ბაბუა ჩემი მასწავლიდა მეო, ნუ იქ რაღაცა სხვება. ფაქტობრივად ის თურქია და თურქათulis თავს, მაგრამ გენეტიკურად ქართველია. ამას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, თავარია გონებაში რა გაქვს. ამიტომ ეს აფხაზები ამბობენ, ჩვენ ვართ აფხაზები. ჩვენ გვინდა არ გვინდა, ხა პატივისცემით უნდა მოვეკიდოთ მაგას. ახლა ამ ხალხს არ სურთ არანაირად ჩვენთან ცხოვრება. ამიტომ აქ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ საკითხი ძალიან სერიოზულად პრობლემატური თემაა ეს. აქ არა აქვს მნიშვნელობა რუსეთი ჩვენ გვერდზე არსებობს, არ არსებობს, თურქეთი არსებობს, ახლა ყველას რატომღაც აფხაზეთს რუსეთს უკავშირებენ. და ეს მორიგი მოტყუებაა ჩვენი საზოგადოების. მათ შორის ამ ხელისუფლების ერთ-ერთი დიდი დანაშაულია, რომელიც არ ამბობს იმას, რომ თურქეთი ძალიან აქტიურად მუშაობს აფხაზეთში და მუშაობს საქართველოს საწინააღმდეგოდ. ამას არავინ არ ამბობს. რა, აფხაზი პარლამენტარები არ ჩადიან ანკარაში? ჩადიან, მუდმივად შეხვედრები აქვს, მუდმივად იქ არიან, ძალიან სერიოზული, როგორც ეკონომიკური თანამშრომლობა, რადგან ეხა ვითომ საქართველოს ითხოვდა ბლოკადას აფხაზეთის. რიზედან, ტრაბზონიდან, ყველგან დადის ბორანი სოხუმში. ანუ ძალიან აქტიურად მუშაობს თურქეთი და თურქეთი რუსეთს ეჭიდავება აფხაზეთში. და თავად აფხაზები ორმაგ თამაშს თამაშობენ. ეს ჩვენთან ხდება ყველაფრის, აი პირველი რაშიც მე ვადანაშაულებ ამ ხელისუფლებას არის ის, რომ ყოველთვის სიმართლე იფარება ყველა საკითხში და აფხაზეთის საკითხშიც. ჩვენ არ ვეუბნებით საზოგადოებას იმ სიმართლეს, რომელიც არის. სიმართლე არის ის, რომ თურქეთი არანაკლებად აქტიურად მუშაობს აფხაზეთში და აფხაზებთან ვიდრე რუსეთი. სიმართლე ისაა, რომ თურქეთი რეალურად ცდილობს აფხაზეთში შეეჭიდოს რუსეთს, მართალია ხე რუსული ჯარები დგას, თურქული არ დგას, მაგრამ ის რეალურად ცდილობს ეკონომიკური ჯერჯერობით მეთოდებით შეეჭიდოს და ის ცდილობს, რომ აფხაზეთი თავისკენ გადაიბიროს და ცნობილია ასევე, რომ დიდი დიასპორაა თურქეთში აფხაზებისა და ეს დიასპორა ჩართულია მთელ ამ საქმიანობაში ძალიან აქტიურად. და თურქეთი, რომელიც ვითომ თურმე ჩვენი მეგობარია, ან ისტორიული მეგობარიცაა, ეს სწორედ ჩვენ საწინააღმდეგო თამაშს თამაშობს აფხაზეთში. ასე რომ არა მარტო იქ რუსეთი, არამედ თურქეთიც. ეხლა მესამე საკითხია, რომ თქვათ, გაქრა რუსეთი. აი გაქრა ხვალ აღარც რუსეთია, აღარც თურქეთია. ჩვენ რას გავაკეთებ? აი კი ბატონო, თუ გნებავ თუ პასუხოთ ზარს და გავაკეთებ. კარგით, მაშინ უპასუხოთ ჯერ ზარს. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ბრძანდებათ. გამარჯობათ. აი აქამდე მინდოდა ამერიკა. ზუსტად მინდოდა მეთქვა. კი ახლა აფხაზები, რომელიც ქართველებად ითვლება, ნამდვილად გამორეკეს იქიდან, გამორეკეს. ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ ეგენი არიან აფსუები. დიახ, ამას თურქეთი აკეთებს. ეგ უნდა მეთქვამის. თურქეთია ძირითადად ჩაქცეული მან თორემ რუსთან შეიძლება ორი სიტყვით დალაგდეს და ის ბავშვებიც გამოსწორდნენ, რომელიც აგიტაციით იზრდებოდა ყველაფერი დალაგდეს. თურქეთი აკეთებს ამას. ეგენი არიან აფსუები, რომელიც ნამდვილად აფხაზად ითვლებოდა და ქართულად ითვლებოდა, გამორეკეს იქიდან.
გასაგებია. ამას უნდა ისევ და ისევ რუსეთთან დაალაგება, რუსეთთან. ჩვენი საშველი სხვანაირად არ არის. მე რო რუსის ადგილზე იყო, რუსის ადგილზე. უარეს გავაკეთებდი საქართველოში ვიდრე აგვისტოსო. უარეს, ჩვენი ბრალია ყველა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. ახლა აქ არის კიდე ერთი პრობლემა, ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელზედაც ჩვენ არ ვსაუბრობთ. არასოდეს არავინ არ საუბრობს. როგორ უნდა დაალაგდეს ეს თემები. აი, ავიღოთ მაგალითი, მე მინდა რომ გავაანალიზოთ, შეიძლება ეხლა ეს ტკივნეულია მაგალითი ჩვენთვის არა ვთქვათ, სომხებისთვის, აზერბაიჯანელებისთვის, მაგრამ ეს მაგალითი საინტერესოა. პირველი ომი, ყარაბახის ომი იყო ომი, როდესაც სომხეთმა აიღო ყარაბახი და სომხეთმა არა მარტო ყარაბახი, კიდე 7 აზერბაიჯანის სხვა რაიონის ოკუპირება მოახდინა. რატო? იმიტომ რომ ეს რაიონები ჭირდებოდა ავტომატურად რომ ყარაბახში პირდაპირ გზა არ იყო, ქონოდა გზა. მაგრამ მე ამაზე არ მინდა საუბარი, მე სხვა რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება. სომხებმა რომ აიღეს ყარაბახი, მოხდა უზარმაზარი განდევნა აზერბაიჯანელებისა იქიდან. აზერბაიჯანელები გაყარეს იქიდან და რატო? იმიტომ რომ ერთად ვერ ხერხდებოდა ვერანაირი მშვიდობის ჩამოყალიბება და ფაქტობრივად უზარმაზარი ნაკადი იყო ლტოლვილების. უზარმაზარი, თითქმის მილიონი კაცი გააკეთეს. ახლა პირიქით აზერბაიჯანმა დაიბრუნა ეს ტერიტორიები. მან დაიბრუნა ეს ტერიტორიები, მან დაიბრუნა ყარაბახი და მეტიც რო იცოდეთ რამოდენიმე სტრატეგიული სიმაღლე, რომელიც სომხეთის ტერიტორიაზე დღეს აზერბაიჯანელები აკონტროლებენ ამ სიმაღლეებს. მიკრო ოკუპაცია მოხდა რაღაც სიმაღლეებისა, რომელიც სტრატეგიულია აზერბაიჯანისთვის და რა მოხდა? მათ სომხები გააძევეს ფაქტიურად იქიდან, სომხებმა დატოვეს ეს ტერიტორია, უზარმაზარი ნაკადია ლტოლვილების. რატომ? იმიტომ რომ ამ ტერიტორიაზე ვერ ხერხდება ამ ორი ერის ერთად თანაცხოვრება და დააკვირდით რომ ერთმაც და მეორემაც ფაქტიურად ლტოლვილების ნაკადი წარმოქმნა. შეხედეთ ისრაელში რა ხდება. ისრაელის ამბავი ძალიან მარტივი ამბავია, მაგრამ პარალელებს ვავლებ ახლა მე. ისრაელის ამბავი ძალიან მარტივი ამბავია სინამდვილეში. 1948 წელს გამოცხადდა ისრაელის ხელახალი შექმნა, როგორც სახელმწიფოთი აღდგენა მოხდა მისი სახელმწიფოებრიობის. იქიდან მოყოლებული სინამდვილეში დღემდე ისრაელს აქვს ომი ყველა არაბულ სახელმწიფოსთან, ყველასთან პრაქტიკულად ახლა დღეს სოფლიოში ფაქტობრივად 23 არაბული სახელმწიფოა. 22 ნამდვილად და 23 ეს პალესტინა, ზოგი ცნობს, ზოგი არ ცნობს, მაგრამ ეს არის არაბული სახელმწიფოები. აქედან ისრაელი ებრძვის არა 5 ან 6 თქვათ მისი ირგვლივიცად, პრაქტიკულად ყველას ებრძვის. იმიტომ ესენი ყველანი უჭერენ მხარს პალესტინელებს და პალესტინას. და პირდაპირ ომები ახლა გარშემო რა სახელმწიფოებიცაა იორდანია ცხადია, იმიტომ რომ ვინ არიან პალესტინელები, ეს კიდე ცალკე თემაა. ეს ძირითადად არის ან იორდანელი არაბები, უმეტესწილად იორდანელი არაბები არიან ესე. ამავდროულად ეს არის სირიელი არაბებიც, ისინი საკმარისად არიან, ეს არის ასევე ეგვიპტელი არაბებიც, მაგრამ ყველა ესენი არაბები არიან, რომლებიც ამ ტერიტორიაზე მოვიდნენ, ზოგი მოვიდა 1000 წლის წინ, ზოგი 500 წლის წინ, ზოგი სალაჰადინის დროსაც თვითონ სალაჰადინი იეზიდი იყო, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ისლამური ლიდერი იყო პლანეტაზე ყველა დროის. და მის დროსაც ძალიან ბევრი დასახდნენ აქ არაბები. ეხლა ესენი დღეს დაახლოებით დღეს არა, აი სწორედ რო შეიქმნა, აი 48 წელს, სადღაც 5, 6, 10 წელიწადში ამათ ახალი დოქტრინა შექმნეს, რომ ჩვენ ვართ პალესტინელი არაბები, სხვა ერი, ცალკე ერი. და აი როგორც ახლა აფხაზები ამბობენ, ჩვენ ვართ ცალკე ერი. და იქიდან მოყოლებული ბოლო 50, 60, 70 წელი მთელ სოფლიოს უკვე დაუმტკიცეს, რომ სხვა ერი არიან, უკვე თვითონ თავსაც დაუმტკიცეს, რომ სხვა ერი ვართ, თვითონაც უკვე თვლიან, რომ ჩვენ ვართ პალესტინელი არაბები და არა ვართ არც იორდანელი, მეტიც ვინც ნამყოფია ისრაელში და ნამყოფია პალესტინურ რაიონებში და უბნებში. ყველა მაღაზიაში, რამხელა პროპაგანდაა გაწეული, მაღაზიაში შედიხარ, რომ იყიდო, არ ვიცი, წყალი და პლაკატი კიდია, სადაც აი როგორც ჩვენ გვაქვს ახლა ქართული ჩოხა, ქართლული ჩოხა, აჭარული ჩოხა, იქ პალესტინური სამოსი.
და რითი განსხვავდება სხვა არაბული სამოსიდან. როგორც შემდგარი სახელმწიფო თავისი ნაციონალური პალესტინური საკვები, საჭმელი და რითი განსხვავდება ვთქვათ არაბული სამზარეულო. პალესტინური სამზარეულო, პალესტინური ცეკვები, პალესტინური სამოსი და ეს ყველაფერი ნაჩვენებია პარალელურად ქვევით, რომ იორდანული სხვა არის, ეგვიპტური სხვა არის, საჩვენებენ ამით. სირიული სხვა არის და ამით ამტკიცებენ, რომ სხვა ერი ვართ, ენა კი ერთი გვაქვს, წმენა კი ერთი ვართ, მაგრამ ჩვენი სამოსი კვება რაღაცა სხვა ხალხი ვართ. დღეს სოფლიოს მათ დაუმტკიცეს, რომ სხვა ხალხი არიან. და პრობლემა რაშია? ეს ორი ხალხი, აი გვაჩვენა 70-მა წელმა ერთად ვერ ცხოვრობს. ვერანაირად ერთმანეთის განდევნას ცდილობენ და ეხა ისრაელი მათ დევნის ნელ-ნელა და ყოველი ომი ეს არის მორიგი პალესტინელების 100,000-ის, 200,000-ის განდევნა იმ ტერიტორიიდან. ეხლაც აი ამ ომის დროს კიდევ 200,000-მა დატოვა ეს ტერიტორია, მაგრამ 2 მილიონი რჩებიან. და საბოლოო ჯამში არავინ არ მალავს, თავად ისრაელის პოლიტიკოსები ამბობენ, რომ რადიკალური ნაწილი ჩვენი მიზანია, რომ საერთოდ დატოვონ მათ ისრაელი. აი დარჩენილმა 1,800,000-მა კაცმაც დატოვოს. ისინი კი ამბობენ პირიქით, ჩვენი მიზანია დავიბრუნოთ იერუსალიმი. და აი აქაც გამოსავალი არანაირი არ ჩანს. პერიოდული შეთანხმებები, პერიოდული ვითომ შვიდობა, მაგრამ საბოლოო ჯამში ცდილობა ერთმანეთი გაყარონ ამ ტერიტორიებიდან. ზარია ბატონ დავით გავაგზავნო ძალიან საინტერესო საუბარია. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობა დენაცვალე. მოგესალმებით. მოგესალმებით. მაინტერესებს ძალიან. მია კორკოტაშვილი რატომ არა ჩანს? ხარ დაიჭირეს ამ ბოროტმა ძალებმა. მათისათვის. მადლობა ზარია. როგორ არა ჩანს გია კორკოტაშვილს ქონდა გადაცემა რამდენიმე დღის წინ მე მგონი. არა, გია კორკოტაშვილს ჩვეულებრივად მიყავს ეთერი. ნუ შეიძლება ავად გახდა და ვერ მოვიდა რომელი ხეს გადაცემაში, მაგრამ ადგილზეა ჯანმრთელად არის და ღმერთმა კარგად ამყოფა. ჩვენ ძალიან გვიყვარს გია. ადგილზეა. არავის ჯერ არ დაუჭერია, მაგრამ შეიძლება ყველა დაგვიჭერონ, ჩვენ გადავალთ ახლა ამ თემაზეც. ამ თემაზეც გადავალთ. აი დავასრულებთ ამ საკითხს. დიახ. ამგვარად ჩვენ დავითახოთ ერთი რამ. ეხა პარალელები ეს რატო ვილაპარაკე? აფხაზეთში დღეს ცხოვრობს 80,000 აფხაზი. ჩვენი ანგარიშით. თავად აფხაზები ამბობენ, რომ ვართ 120,000 კაცი. ავიღოთ საშუალო ციფრი, რომ 100,000 არიან. და აი ნამდვილად ცხოვრობს დაახლოებით 80,000, მაპატიეთ 80 არა, აფხაზები ჩვენი ანგარიშით 70,000 კაცი არიან, 70. და მათი ანგარიშით 120,000, მაგრამ ჩვენ 100,000 ავიღოთ საშუალოდ. საშუალო არა, მაგრამ 100,000. და სომხები ნამდვილად 80,000 არიან, ეს ცნობილია. ჩემი აზრით სომხები აფხაზებზე მეტი არიან. ქართველები ჩვენი ანგარიშით არის დაახლოებით 60-65,000, აფხაზები ამბობენ, რომ ხართ 40-45,000 და ძალიან დიდი მუშაობა მიდის. შექმნილია სპეციალური ორგანიზაციები, ფუნქციონირებს სახელმწიფოს ხარდაჭერით, რომლებიც ოჯახ-ოჯახ დადიან და ეუბნებიან ადამიანს, შენ არ ხარ ქართველი, შენ ხარ აფხაზი. და უნდა გადმოხვიდე, უნდა ჩაეწერო რომ ხარ აფხაზი, უნდა განაცხადო რომ ხარ აფხაზი, უნდა გააფხაზდე, შენ ხარ აფხაზი. დაუბრუნდი შენ ფესვებს და ამ სამწუხარო ტრაგიკულმა რეალობამ და ტაქტიკამ გამოიღო შედეგი, გაჩნდა ბევრი ოჯახი, რომელიც გააფხაზდა და ამბობს რომ აფხაზი ვარ. და საქართველოს სახელმწიფო არაფერს არ უპირისპირებს ამას. არანაირად არ მოქმედებს ამის საწინააღმდეგოდ. საერთოდ ვამბობ, ეს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. ბოლოს მივალ აქამდე თავარს ვადანა, საერთოდ არც გააკეთებს. ამათ არ ჭირდებათ ეს. ესენი არ არიან აფხაზების შემოერთების არანაირი არც მომხრე, არც მოსურნენი და არც გამკეთებლები რამის. ამათ უნდა იბატონონ იქ, რაც ეხლა დათრეული აქვს საბატონოდ. და აქ უნდა აწყონ ფეოდალური სახელმწიფო. ესენი არანაირად არავითარი აფხაზეთის დაბრუნებას არ შეეცდებიან. ანუ ძალების არ ხარჯავენ იქეთ იმ არა მარტო არ ხარ პირიქით რომ მოწყდეს. ეხლა დავფიქრდეთ 180,000 კაცი, დაახლოებით 100,000 აფხაზი და 80,000 სომეხი, რომლებსაც სომხებს ხო ჩვენ არ უყვარვათ დანამდვილებით, აქ ორი აზრი არა. ეს 180,000 კაცი ხო არ გაქრება, ესენი აფხაზეთში მუდმივად ჩვენ მტრულ რეჟიმში იქნებიან. ამიტომ გამოსავალი რა არის? რომ სულ გაქრეს სოხუმი და სულ ეს მაპატიეთ მოსკოვი და სულ გაქრეს ანკარა და თურქეთი და რუსეთი აღარ იყოს. ჩვენ ახლა ქართველები ვარ, ჩვენ იმას ხო არ ვიზავთ რომ შევიდეთ იქ და გენოციდი მოვაწყოთ და მოვსპოთ ესენი.
ამიტომ გამოსავალი არ არის მარტივი. ეხლა აქ არსებობს მთელი რიგი მოსაზრებები, ზოგი ამბობს, რომ მოდი ვაღიაროთ აფხაზეთი, ნუ რაც აბსოლუტური ბოდვაა. ზოგი ამბობს, რომ ავტონომიათ ეგენი არასოდეს არ დაბრუნდებიან. ზოგი ამბობს, რომ გავყოთ ეს ტერიტორია. აქ თავარი რა არის, იცი რომ ჩვენი გეგმა გვაქვს, რომელსაც არ ვაცხადებთ, მაგრამ გვაქვს კაფეო გეგმა ამის დაბრუნების. სხვა რამეს ვამბობ. ჩვენს პარტიას. ხო, შეგვიძლია თუ არა განვაცხადოთ, შეგვიძლია. საჯარო მსჯელობა უნდა დაიწყოს. მინიმუმ 1 წლიანი დიდი საჯარო მსჯელობა საზოგადოებაში საერთოდ როგორი გვაქვს დამოკიდებულება აფხაზეთის მიმართ. როგორ ვაპირებთ, რას ვაპირებთ თუ არა დაბრუნებას. როგორ უნდა დავიბრუნოთ, როგორ უნდა ავაწყოთ არანაირი მსჯელობა ეს უნდა იყოს ერთი აზრი, რომელიც თელ საზოგადოებაში ჩამოყალიბდება. სამოქმედო გეგმა, ყველა რაც მე ვილაპარაკე, ეს პრობლემა უნდა თქვათ საჯაროდ, ყველამ უნდა გავაცნობიეროთ ეს პრობლემები, დავსახოთ მოქმედების გზა. ეს 13 წლის განმავლობაში არ მომხდარა. პირიქით, ჩვენ დავიწყეთ აქტიური მოქმედებები აფხაზეთში, იცით, ხათიც ჩავაბძანეთ, ბევრი რამ შევხვდით აფხაზეთის მაშინ პარლამენტის თავმჯდომარესაც. ჩვენმა პარტია, მოდი დავაზუსტოთ, იმიტომ რომ ჩვენ არავინ ხელისუფლებამ ყველაფერი იქნა, რომ ეს ქმედებებიც მოეკლა. დიახ. ამას ესენი არ არიან მიზან მიმართული, არაფერი პრობლემის გადაჭრამდე და ეხა კიდე გადავალ იმაზე, რომ ვეტერანების დაფასება როგორი, არანაირი. ზარია, მოდი შემოვიყვანოთ. მოგისმენთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. სრულიად სინამდვილე სამბოს ბატონი ქარხანმოურავი, რომ ეს აფხაზეთის თემა არ არის მარტივი საკითხი. მე ხლა ჩემს ერს და ჩემს ქართველებს არ ვადანაშაულებ პირადად არაფერში, მაგრამ იყო გარკვეული დანაშაულების მომხდარი, რის გამოც ჩვენ აფხაზებმა შეგვიძულეს. ეხლა რა თქვია ეს, კი ვამბობთ, რომ ესენი ჩვენი ძმები არიან, ჩვენი დები არიან, მაგრამ ისინი ესე არ ფიქრობენ. ეს ხალხი დაიცვა რუსეთის არმიამ. რომ რუსეთი არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, აფხაზეთი საქართველოსთან ვერ გაიმარჯვებდა და არც ქართველი ტოლვილები არ გვეყოლებოდა იქიდან, მაგრამ ეს არის ავტონომიური ქვეყანა, რომელმაც აირჩია რუსეთის გზა და მფარველობს რუსეთი. კი ბატონო, ეხლა უნდა დამყარდეს აუცილებლად რუსეთთან კარგი ურთიერთობა, მაგრამ მე ვფიქრობ, მაინც გაჭირდება ამ ტერიტორიის დაბრუნება მარტივად. ეს მარტივი არ იქნება, იმიტომ რომ ეს კიდეც რომ დაბრუნდეს, ავტონომიის გარეშე არ დაბრუნდება. საქართველოს მთავრობა იქ თავის პოლიტიკას ვერ გაატარებს. ეს არის გამორიცხული და არ არის კიდევ გამორიცხული არც ის, რომ თვითონ აფხაზეთის მთავრობაში პოლიტიკოსებში იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც თურქეთს უფრო ითვალისწინებდეს ვიდრე საქართველოს. არც ეს არ არის გამორიცხული. ამისათვის ეს თემა ჩემთვის არის, მე ხლა ვინავა რომ ამ თონის არ მესმის, მაგრამ არის ძალიან რთული და თუ მაგალითად რუსეთთან აღზღება ისეთი ურთიერთობა, რომ ჩვენ რუსეთი დაგვეთანხმება ამ საკითხიდან მხარს დაგვიჭერს, ამ შემთხვევაში ნატოს და ევროკავშირის თემა ცოტა გვერდზე უნდა გადაიდოს. მე იმას არ ვამბობ, რომ ევროპასთან ურთიერთობა უნდა გაწყვეტს, მაგრამ ნატო უნდა ამოვადეს კონსტიტუციიდან. ამას რუსეთი არავითარ შემთხვევაში არ დაეთანხმება, რომ ჩვენ დაგვიბრუნეთ აფხაზეთი და ოსეთიო, მათ ვეძახოთ და იქეთ ევროპისგან კონდეს და ამერიკისგან თვალები დაჭყეტილი. ეს გამორიცხულია და რატომღაც ძალიან მეეწება, რომ ეს რომელიმე პარტია მოაგვაროს და ერთი შეკითხვა მაქვს ასეთი ბატონ თარხანმოურავთან, რომ მე როგორც ვიცი, ეხლა ზუსტად არ ვიცი, ვერ გეტყვით, რომ ეს ტერიტორია აფხაზეთს სტალინმა მოუხსნა ავტონომია და შემდეგ აღუდგინა ხრუშოვმა. ეს თუ არის სინამდვილე და მოკლედ თუ შეუძლია რომ არ არის სინამდვილე, არ არის სინამდვილე. მადლობა ზარისთვის. არ არის სინამდვილე, ავტონომიური იყო აფხაზეთი და ლენინის დროს შეიქმნა ეს ავტონომიები. პრინციპში სტალინი ეს თეორია ავტონომიების და რესპუბლიკების იყო ლენინის თეორია. ვერ ვიტყვი რომ ეხა სტალინი ამას რამენერად ეწინააღმდეგებოდა, მაგრამ თეორია თვითონ ამ თეორიის ავტორი იყო ლენინი. და მას ჰქონდა თეორია დამოუკიდებელი რესპუბლიკებისა და ავტონომიური რესპუბლიკებისა. და მან ჩამოაყალიბა ეს მთელი ყოფილი რუსეთის იმპერიის ფარგლებში. ეხა თვითონ რუსები ამას ჩივიან ზუსტად, რომ უკრაინა როგორც სახელმწიფო
პირველად ამ თემამ გაიჟღერა სწორედ ლენინმა გააჟღერა ეს და ლენინის ქმედება იყო ეს. იმიტომ რომ რუსებს ხო სხვა ხედვა აქვთ, ეხლა ჩვენი საქმე ეს არ არის და ეხლა მე საერთოდ არ მინდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ რუსების ხედვა ხო სხვა არის, ისინი თვლიან რომ კიევი ეს არის პირველი დედაქალაქი სრულად რუსეთისა, რუსეთის იმპერიის თავარი დედაქალაქი, მიუხედავად იმისა, რომ შემდეგ მოსკოვი გახდა, მაინც ეს რჩება პირველი დედაქალაქი და ყველაზე მთავარი ქალაქი და ამიტომ რუსები თვლიან, რომ როგორ შეიძლება კიევი არ იყოს რუსეთის. და სახელმწიფოსაც ერქვა კიევსკაია რუსი. ამიტომ მათ თავისი ხედვა აქვს და სწორედ ლენინს ადანაშაულებენ იმაში, რომ მან დაიწყო ეს რესპუბლიკებად ჩამოყალიბება. ეს ერთი თემა. რაც შეეხება ავტონომიების შექმნაც ლენის იდეა იყო და პრაქტიკულად ხელოვნურად შეიქმნა სამხრეთ ოსეთის ავტონომია, რეალურად ხელოვნურად შეიქმნა და ასევე აფხაზეთის ავტონომია. ეს მეორე საკითხია. მესამე თემაა, რომ მაშინ, როდესაც ავტონომია შეიქმნა, აფხაზებსა და ქართველებს შორის სრულიად სხვა დამოკიდებულება იყო. აფხაზები თვლიდნენ მაშინ თავს ქართველებად. და ეს დადასტურებულია ძალიან ბევრი სხვადასხვა დოკუმენტით. ჯერ თვითონ რუსეთის მე თვითონ მაქვს ეთერში წაკითხული დოკუმენტი, იყო ესეთი ძალიან კარგი კაცი, ძალიან კარგი ცნობილი ისტორიკოსი, პროფესორი ავთო მენთეშაშვილი, მამაჩემის მეგობარი იყო და ძალიან კარგი კაცი და კარგი მეცნიერი, რომელმაც არქივებში აღმოაჩინა აფხაზ თავადაზნაურობათა აფხაზეთის თავადაზნაურობის წერილი რუსეთის მეფის ნაცვლისადმი, რომელშიც ისინი პირდაპირ წერენ, რომ ჩვენ ვართ ქართველების განაყოფი ხალხი და ფაქტიურად ერთნი ვართ. და ესე იგი ყველაზე დიდი წარმომადგენლები, ესე იგი ყველაზე დიდი ფეოდალური თავადური გვარები, შერვაშიძე, მარშანია ქართულად, კიდე მე მგონი ანჩაბაძე, ესენი აწერენ ხელს ამ დოკუმენტს, რამდენიმე კაცი აწერს და ამ დოკუმენტში პირდაპირ საუბრობენ ისინი, რომ ჩვენ ვართ ქართველები და ქართველთა განაყოფი. დაწყებული იქიდან და დამთავრებული იმით, რომ აფხაზეთის ამბანი აფხაზებისა მათ შორის ლენინიდან მოყოლებული და სტალინის დროშიც ეს იყო ქართული ამბანი. და აფხაზები ძირითადად თავს თვლიდნენ ქართველებად, ისევე როგორც მეგრელები სხვანაირად თვლიან, მეგრელები თვლიან, რომ ისინი არიან ყველაზე პირველი და ყველაზე დამდგრილი და მთავარი ქართველები. და მე არაფერი აქ საკამათო და საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ აფხაზები თავს თვლიდნენ ქართველებად. აი ხრუშოვის პერიოდი ნამდვილად არის პერიოდი, როდესაც იწყება სულ სხვა რამ, იწყება კონკრეტული აფხაზებში თვითონ იწყება საუბარი იმაზე, რომ ესენი სხვა ერი არიან, ცალკე ერი არიან, არ არიან ქართველები, იწყება თვით გამორკვევა ამ ერისა და ამაში ალბათ ხრუშოვმა ითამაშა თავისი როლი, ისევე როგორც მან უკრაინის საკითხში ითამაშა თავისი როლი, იქაც მან გადასცა ყირიმი, მაგალითად მან საერთოდ ხელი შეუწყო უკრაინელების უკრაინაშიც თვით გამორკვევას, რომ უკრაინელები არა ვართ რუსები მაგალითად და ასე შემდეგ. ეხლა მე ვიმეორებ, მე არ ვთვლობ უკრაინის თემას შევეხო, ეს ჩვენი საკითხი არ არის. მაგრამ აფხაზებში ნამდვილად ხრუშოვის დროს დაიწყო. ეხლა ფაქტი სხვა არის, დღეს ჩამოყალიბდა უკვე ეს ხალხი ამბობს, ჩვენ არა ვართ ქართველები, ვართ აფხაზები და ჩვენ არაფერ არ შეგვიძლია ამ საკითხში. სხვა თემაა, ჩვენ როგორ ვიმოქმედებთ და ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ რანაირადაც არ უნდა ვიმოქმედოთ, სულ რო გაქრეს ვიმეორებ რუსეთიც და თურქეთიც. პრობლემა არ არის იდეოლად გადასაჭრელი, იმიტომ რომ 180,000 კაცია, რომელსაც არ სურს ქართველებთან არანაირი ურთიერთობა და თანაცხოვრება. ესე იგი საქართველოს უნდა იმსჯელოს ძალიან სერიოზულად ფართოდ, რომ შეიმუშაოს რაღაცა გეგმა. როგორი იქნება ეს მოქმედება და როგორ ან ვაიძულებთ ან რა. აი ამაზე ჩვენ სიმართლე უნდა უთხრათ ჩვენ იძულებით უნდა ვაიძულოთ, ჩვენ ზალით უნდა მოვერიოთ, ჩვენ ტერიტორია უნდა გავუყოთ, ჩვენ მათზე საერთოდ უარი უნდა ვთქვათ, რა უნდა გავაკეთოთ, ჯერ ჩვენი ერი უნდა შეთანხმდეს ამას. თუ რამე ისე სასიკეთოს თავაზობთ, რომ რაღაცაზე წამოვიყვანოთ ბატონო. და ხელისუფლებამ უნდა იტვირთოს ეს ფუნქცია და არა მარტო არ ტვირთულობს, მე გეუბნებით ამ ხელისუფლებამ მარადი სამუდამო თქვა უარი და მეც გეტყვით, კიდე 10 წელი და არასოდეს აღარ იქნება არანაირი დაბრუნების შანსები. ისევე როგორც ზუსტად ესე თავის დროზე მესმის როზარია ეხლავე თავის დროზე როდესაც თურქეთმა მოგწყვიტა ჩვენ
აჭარაკი შევინარჩუნეთ, სხვა შორის პირველ რიგში აჭარლების ბრძოლით და გურიაც, მაგრამ მოგწყვიტა ტაო-კლარჯეთი, კოლა-არტაანი, ლაზეთი, ჭანეთი, ყველაფერი მოგწყვიტა ეს ტერიტორიები და მაშინაც 20 წელი, 30 წელი ბჭობა იყო, მე როგორ უნდა დავიბრუნო, დღეს არის რამე ბჭობა? დამთავრდა, გავიდა რაღაცა დრო და დღეს აღარავინ არც კი ფიქრობს, რომ იქ ქართველები ცხოვრობენ, ის ქართველებიც უკვე გათურქდნენ, თუმცა ძალიან ბევრია, ვინც ქართულად საუბრობს დღეს და იდენტიფიცირებას აკეთებს, რომ ქართველი ვარ, მაგრამ არავინ არ ცდილობს, რომ მათ ხელი შეუწყოს, რომ ქართველობა არ დაკარგონ. ახალგაზრდა თაობამ, ძველმა თაობამ ქართული იცის, 300 სოფელია ფეხით მოვლილი მე. და ლაპარაკობს ხალხი ქართულად, მაგრამ ახალგაზრდა თაობამ ნაკლებად თურქული ქართული საერთოდ აღარ იციან. იკარგება ეს ყველაფერი და არავინ არც ლაპარაკობს, რომ რამე უნდა დავიბრუნოთ. ეს იდეაც კი გაქრა ჩვენი იგივე მოხდება აქაც. გავა 10, 20, 20, 30 წელი და საერთოდ დაგვავიწყდება და საუბარიც აღარ იქნება და ფიქრი რომ რამე ვინმე უნდა დაიბრუნოს. ამაზე არაფერი ფიქრები აღარ იქნება. არავინ აღარ იფიქრებს რომ რამე დავიბრუნოთ. და ამას უწყობს მიზანმიმართულად და გააზრებულად კონკრეტულად ეს ხელისუფლებაც, წინა ხელისუფლებაც უწყობდა და ეს ხელისუფლებაც უწყობს წინაც და ესეც აი ამას ხელს უწყობს. ბატონ დავით, რამდენად დაფასებულები არიან დღეს ეს ჩვენი ვეტერანები, ახლა ვეტერანების დღეს მოვაყოლოთ. ახლა აფხაზეთის თემა ჩამოვაყალიბოთ მარტივად, რომ გასაგები იყოს. პირველი, აფხაზეთში ცხოვრობს 70,000 აფხაზი ჩვენი ანგარიშით და 120,000 აფხაზი მათი ანგარიშით. საშუალოდ თქვათ 100,000. მეორე, აფხაზეთში ცხოვრობს 80,000 სომეხი. მესამე, აფხაზეთში ცხოვრობს ჩვენი ანგარიშით 60-65,000 ქართველი, მათი ანგარიშით 40,000 ქართველი. მეოთხე, თქვათ ეს 180,000 სომეხი და აფხაზი ერთად აღებული. ეს ადამიანები არ არიან ჩვენი ძმები, არ თვლიან თავს რომ არიან ჩვენი ძმები და მათ ნახევარზე მეც იქიდან ნახევარზე ბევრად მე ჩვენ ვზულ ვართ. ეს ბუნებრივია მეხუთე, იმიტომ ბუნებრივი რომ საბავშვო ბაღში, ყველა საბავშვო ბაღში სავალდებულოდ 3 წლის ბავშვები მღერიან სიმღერას, ჩვენ განვდევნეთ და მოვერიეთ და დავამარცხეთ ქართველი დამპყრობელი სარანჩა. ასევე სავალდებულოა სკოლებში ლექსები რომ ქართველი დამპყრობელი დავამარცხეთ და 30 სექტემბერი არის დღე, როდესაც მთელი აფხაზეთი დღეს ასწავლობს სამამულო ომში ქართველ დამპყრობლებზე გამარჯვებას და პარადია და ყველა გადის იქ. ამ პათოსით გაიზარდა მრავალი თაობა აფხაზეთში. თაობა ამ შემთხვევაში ეს არის მინიმუმ 12-13 წელი, როცა უკვე ყალიბდება ფსიქიკა და ფსიქოლოგია. და სხვა თვალსაზრისით კიდევ უფრო ნაკლები პერიოდი ჭირდება. შემდეგ ამ ადამიანებს არანაირად არ სურთ ცხოვრება საქართველებთან ერთად. შემდეგ არანაკლებად ვიდრე რუსეთი, თურქეთი მუშაობს აფხაზეთში. აფხაზი დეპუტატები მუდმივად არიან ანკარაში, მუდმივად არიან თურქეთის პარლამენტში, მუდმივად არიან სტამბულში, მუდმივად ხდებიან იქაურ მინისტრებს. დადის არანაირი იზოლაცია იქ არ არის, დადის ბორანი თურქეთის რამდენიმე ქალაქიდან სოხუმში. თურქეთი ეკონომიკური კუთხითაც ეჭიდავება აფხაზეთში რუსეთს და მათი კონკურენტია და პოლიტიკური კუთხითაც ძალიან დიდი გავლენა აქვს და დიდი დიასპორა აფხაზეთისა თურქეთში ამაზე მუშაობს, ასე რომ რუსები მხოლოდ იქ ჯარით არიან, თურქები არანაკლებად მეტადაც კი ბევრ საკითხებში და ჩვენი ხელისუფლება ამასაც მალავს, ამაზე დუმს. შემდეგი რეალურად გამოსავალი ძალიან ძნელია, იმიტომ რომ სულ რო გაქრეს თურქეთი და სულ რო გაქრეს რუსეთი, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ამ ხალხს ჩვენთან ცხოვრება არ უნდა და ესე იგი აქ არის ვარიანტები. არის ხალხი, რომლებიც ამბობს, რომ საერთოდ უნდა დავანებოთ აფხაზეთს თავი და ამას არ ამბობს, მაგრამ აკეთებს ეს ხელისუფლებას და წინა ხელისუფლებაც. და გაითვალისწინეთ, რომ გავა 100 წელი და აღარ აი როგორც 100 წელი გავიდა და დღეს აღარავინ არ ფიქრობს რომ ლაზეთი, ჭანეთი, კოლა-არტაანი, ტაო-კლარჯეთის პერი ვინმე რაიმე დაიბრუნოს. ის კი არა იქაური ქართველები ახალგაზრდა თაობამ ქართული ენას დაკარგა უკვე. ასე გავა 20-30 წელი და მას სამუდამოდ დაგვავიწყდება აფხაზეთი ამაზე საუბარიც აღარ იქნება. შემდეგ იქ ცხოვრები ქართველებს ააფხაზებენ მიზანმიმართულად, ეუბნებიან აფხაზი ხარ, არა ხარ ქართველი. ამგვარად ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ რა გვინდა ჩვენ. ვტოვებთ, რასაც აკეთებს ეს ხელისუფლება, მაგრამ მალავს. ძალით ვიბრუნებთ, თუ ვიბრუნებთ იმათ, ვაიძულებთ, რომ ჩემთან იყოს. მესამე ხალხია, ყოფთ ამ ტერიტორიას.
გვაქვს თუ არა ჩვენ კონკრეტულად გიგმა გვაქვს აი ჩვენ პარტიას აქვს როდის შეგვიძლია ვთქვათ საჭიროა ფართო მასშტაბიანი მინიმუმ ერთწლიანი საჯარო საუბარი ყველა ამ პრობლემაზე ყველა საკითხი ღიად უნდა ვთქვათ ყველამ თავის აზრი უნდა თქვათ რა შეიძლება როგორ შეიძლება რანაირად ქვეყანა უნდა ჩამოყალიბდეს პოლიტიკაზე და ამ პოლიტიკას უნდა მოხდეს სტრატეგიის და ტაქტიკის შემუშავება როგორ მოქმედებთ და საერთოდ ვანებებთ რასაც ჩვევა ეს ხელისუფლება თუ არა რაზეც არ მიდის მუშაობა და აი ეს არის მთავარი პრობლემები ზარია პირდაპირ ეთერში მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ბრძანდებით ისაუბრეთ გამარჯობათ ძალიან მომწონს გაიხარეთ აი ყველა ახებს უყურეთ მაგრამ თქვენი ახი განსაკუთრებით როცა გამოდის ბატონი თალხანი ძალიან კარგია და მომწონს გესალმებით ხოლმე ერთი რაღაცა საკითხი მინდა აფხაზეთის თემასთან დაკავშირებით მე თვითონ აფხაზეთიდან ვარ და მონაწილე ვარ ყველაფერში რაც იყო ის 43 რაც იყო და რაც მოხდა ბოლოს და მოგითხრათ მამაჩემი ასწავლიდა თვით აზრმა სკოლაში მამაჩემი ისტორიკოსი იყო და მაშინ იყო ასეთი რაღაცა თქვენ ლაპარაკობთ ყოველთვის ყავდათ ფარველები მაშინ რო ლაპარაკობთ ხრუშჩოვი სულსლოვი იყო მაგათი ზურგი და ყოველთვის მამაჩემი ყოველთვის მეუნებოდა მასწავლე ნაბის მე ვერ გამოვდექი ისტორიკოსად და რაღაცა სამყაროს მაგრამ ყოველთვის მეუნებოდა და ბოლოს როცა ომი დაიწყო იყო ომები აჯანყებები იყო 67 წელი 77 წელი შივანაძეის გაიგდა რო გაუჩიჩეს მიკროფონი ძალიან კარგად გახსოვთ თქვენ მაგიდა მე დაიწყო მე პირველი ორი ომი იყო ერთად როცა გამოაფრინეს ჩვენი ეროვნული გვირი მერაბ კოსტავა და ხალხი რო იდგა არ მინდა უბრალოდ რო რაღაც ყველაფერი ქრონოლოგიურად ვარი რო თქვა არ შეიძლებოდა ყველა ერთი რაღაცის გადაწყდებოდა მაგრამ არა დიდ რუსეთს უნდოდა რომ ჩხუბი მოხსარიყაო ისეთი რომ ჩვენ წავაგებდით და გააკეთა კიდევაც ეს შევანაძეს ხელით აი მონანიება ხო გაქვთ თქვენ ანახი კინოს აუცილებლად რომ გააკეთა მაგი თავისი ხელით გააკეთა ყველაფერი ერთჯერ ორჯერ კაცი მოთხოვდება ასეთი პოლიტიკოსი კარიერისტი იყო ამას თავი დავანებოთ ყველაფერი ეს ხო დამთავრდა ყველაფერი ამაზე საერთოდ არ ლაპარაკობ არაფერს მაგრამ თავარი რა არის იცით უამრავი საბუთები დებს გენოციდის ქართველების გენოციდის ჯერ გაგრის საკითხებზე მერე სოხუმის დაცემის საკითხებზე მერე ყველაფერი დებს მაგრამ ერთადერთი ადამიანი არ აღმოჩნდა სოფლიოში ვინც ამას გაატარებდა ქართველებზე ლაპარაკობდა სხვას რაში არ აინტერესებს საერთოდ აი ეს არის ყველაზე ცუდი გენოციდი ჩვენ რო ლაპარაკობთ რომ უკრაინაში საზღარი ომია რა თქმა უნდა მაგრამ უკრაინელები ბევრი არიან და ჩვენ ცოტანი ვართ და ჩვენ რო გაგვიკეთეს ორი თვის ნაზი ლაპარაკობ მარტო ერთი ჩამოაგდეს ზღვაში და მეორე დაждომისას იცით თქვენ ბატონო სახა ყველაფერი იცით მაგრამ არც ერთმა არ იკადრა რომ დააგაში და ყველგან ეს საბუთები გაეგზავნა არსებობს ასეთი კომისია საერთოდ არ არსებობს მე ეს გულისხმით ლაპარაკობ იმიტომ კი არა რომ აფხაზეთიდან ვარ მაგრამ მაინც გულისხმით ლაპარაკობ ვერ იკადრეს ვერავით ვერ იკადრა მაგი იმის თავს საბუთები უდევს ყველაფერი შეიძლება არ გააკეთეს არაფერი არ გააკეთეს იმ კიდე გეტყვით კიდე იმ ბოლოს შელაპარაკება რო იყო 27-ში იყო მაგი და რო გააკეთეს ყველაფერი და გაიყვალეს ჯარები და რა ვინ იყო ეხლა ერთი მონასტერში ზის მაგის მონასტერე მეორე მოკლეს გენოატაბია მოკლეს ერთი მონასტერში ზის და ის კიდე თავისებაში ასაფლავებია იქ და როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა რა ეთერიდან არ გახვიდეთ ეთერიდან არ ვეძებოთ რუსეთი ყოველთვის გამოგვიძებდა არ გახვიდეთ ეთერიდან ნუ გახვალ ეს გულის დადგენია ბოდიში მაპატიეთ ნუ გახვალთ ეთერიდან მე გაგცემთ პასუხს არა რა საპასუხო არაფერი არა კომენტარს გავაკეთებ მე ვიზიარებ იმას რომ არც ერთ ხელისუფლებას არ სურს ამ კუთხით არაფრის გაკეთება არა მარტო ვიზიარებ ვადანაშაულებ ამ ხელისუფლებებს რომ მათ არ სურთ არაფრის გაკეთება და მეტიც მე ვამბობ რომ ეს ხელისუფლებები
და ეს ხელისუფლებაც რომელიც დღეს არის არა პირდაპირ, მაგრამ ირიბად გვეუბნება ის ცდილობს რომ სამუდამოდ დაგვავიწყდეს ჩვენ აფხაზეთი და სოხუმით, ცხინვალით შევეგუოთ იმას რომ სამუდამოდ დავკარგეთ ეს ყველაფერი და არანაირი ქმედებები ამათ დასაბრუნებლად არც ხორციელდება და არც სურთ რომ განახორციელონ. სურთ რომ დავივიწყოთ ეს და დავკარგოთ. აი ეს ხდება. კი ბატონო, შეფარ კომისია, შეიძლება რაღაც მასალები მომაგოწოდოთ, რაღაცა შეიძლება რომ გავაკეთოთ. ერთადერთი ადამიანი იყო თვალობაში, ის ნადარეიშვილი იყო მაშინ და ისიც რალის მე დაიღუპა და არავინ არ ასწრებდა და ეს რა ასწრებდა დაფადეს რა. იცოცხლეთ. ესე იგი, პრინციპში თქვი ჩვენ ყველაფერი ახლა ერთი რამ დარჩა, სათქმე ვეღარ მოვასწარეთ სხვა საკითხების განხილვა. ერთი რამ დარჩა ძალიან მნიშვნელოვანად სათქმელი, ჩემი აზრით ეს უმნიშვნელოვანესი პრობლემაა. ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ერთგულად, ძალიან თავდადებულად და ვაჟკაცურად იბრძოდა სამშობლოსთვის, სოხუმშიც და ცხინვალშიც. ძალიან ბევრმა ადამიანმა სიცოცხლე და თავი დადო სოხუმში და ცხინვალში ამ სამშობლოსთვის. და აი ახლა მე ვხედავ აშკარად რას და ამაზე პირველად არ ვლაპარაკობ. აშკარაა რომ არ ხდება ამ ადამიანების სათანადო დაფასება. ეს არ ნიშნავს რომ არავინ არაფერს არ აკეთებს. არავითარ შემთხვევაში. მაგალითად, ვეტერანთა დეპარტამენტში არის ხალხი, ჩვენი მეგობრები არიან, რომელიც ძალიან სერიოზულად იღწვიან იმისთვის, რომ არავინ არ დარჩეს დაუფასებელი. და არავის ღვაწლი არ იქნას დაკარგული, მაგრამ აქ არ არის საკმარისი ვეტერანთა დეპარტამენტი. სახელმწიფო პოლიტიკა უნდა შეიცვალოს. ჩვენ დღეს ხედავთ ერთ რამეს, რომ სახელმწიფო პოლიტიკა რაზეა მიმართული. რომ თუ კაცი არის სახელოვანი სპორტსმენი, ის უნდა იყოს დაფასებული. კითხვა უბრალოდ, უნდა იყოს თუ არა დაფასებული კარგი სპორტი აუცილებლად. ჩვენ გვესმის ახლა ადამიანებს მაგალითად პატარა ერი ვართ, რითი შეგვიძლია თავი გამოვიჩინოთ, მაგრამ თუ ჩვენ რამე წარმატებას მივაღწევთ, ჭიდაობაში, თუ ბოქსში იქნება ეს, თუ ძალისმიერ სპორტში, თუ ეს იქნება ფეხბურთში, ადამიანები უნდა დაფასდნენ. ეს სიხარულს აძლევს ერს და მათი დაფასება ფულით იქნება თუ მედლით თუ ჯილდოთ, მისასალმებელია. სტიმულია. მაგრამ ამავდროულად უნდა გვესმოდეს, რომ თუ კაცი დიდი მეცნიერია და ყავს ჩვენ მეცნიერები, მისი ნაშრომიც არანაკლები და შეიძლება მეტიც იყოს. და ისიც უნდა დაფასდეს. არ შეიძლება ერთი ფასდებოდეს იმისთვის, რომ კარგი სპორტსმენია, მეორე არ ფასდებოდეს იმისთვის, რომ არის კარგი მეცნიერი, მაგრამ არის მესამე ეხება ვეტერანებს. ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი რამ, აშკარად რაც თვალში გვხვდება ჩვენ. არიან ადამიანები, რომლებმაც ძალიან დიდი ღვაწლი გაიღეს. მეგობრები მყავს, თქვათ გელადოლიძე მაგალითად, რომელმაც 40% სმენისა დაკარგა აფხაზეთში, რომლის ძმა დაიღუპა აფხაზეთში. არიან ასეთი შემიძლია ასეულობით სიამოვიტანო. ინვალიდებად რომ დარჩნენ. კი, პირველი ჩემი მეგობრები, ვინც დაიღუპნენ აფხაზეთში, სანდრო ვაჩეიშვილი, კოკა კლდიაშვილი, ბევრი ხალხი, მაგრამ რაზეა საუბარი, იცი რომ ეს ადამიანებიც იმსახურებენ იმას არანაკლებად, რომ მათაც მიიღონ მედლები, მილიონიანი დახმარება. აი ამაში საქმე რა გამოდის? ჩვენ არ უნდა ძალიან აქ ფთხილი საზღვარია, აი ბეწვის ხიდია გასავლელი. სპორტსმენი აუცილებლად უნდა დაფასდეს, მაგრამ ისე არ უნდა მოხდეს, რომ ბავშვმა ბავშვობიდან იფიქროს, ჯობია ვიყო სპორტსმენი და არა სამხედრო. იმიტომ რომ თუ სამხედრო ვიქნები და დავიღუპები ამ ქვეყნისთვის, დაფასება იქნება ძალიან პატარა და თუ სპორტსმენი ვიქნები, დაფასება იქნება ძალიან დიდი. ეს არაფრით არ შეიძლება და აი ამ ეს ბეწვის ხიდი დაარღვია, ჩემი აზრით უკვე ამ ხელისუფლებამ. უკვე დაარღვია. ამიტომ მოუწოდებ მას, რომ გამოფხიზდეს და ამ კუთხით ძალიან სერიოზული ცვლილებები მოხდეს. და მეორე რაც უკვე ვთქვით, რამე უნდა ქნას, რომ ეს თემები დაიძრას. ჩვენი დრო ამოიწურა სამწუხაროდ. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა ბატონ დავით. უღრმესი მადლობა როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ვემშვიდობები ჩვენს ტელემაყურებელსა თუ რადიომსმენელებს კეთილი სურვილებით. ნახვამდის.